ამჟამად ანდერძიჩი ცხოვრობს 133 კომლიარის 4,393 სული. მაგრამ აქედანაც ერთი 20 ოჯახი ამჟამად წასული არის საბერძნეთში და ძირითადად მოდიან ხოლმე ზაფხულობით. მეცამეტე ხელფასები იყო და ძალიან ბევრი ხალხი შემოვიდა და დავსახდით რომ მეტყვიან. წარმოება ძალიან ძლიერი იყო, ძალიან დიდი ხელფასები იყო, იმპორტული ტანსაცმელი, კვება, აი დენი უფასო იყო. მაღაზიაში ისეთი დიდი მომარაგება იყო, რომ აი ხო გეუნებით, რომ აი მოსახლეობას არ ჭირდებოდა, რომ აი თავი საკუთარი, ესე იგი ნაკვეთშია წარმოებია რამე. 90-იან წლებში ცოტა რო აერია სიტუაციები და წარმოება გაჩერდა ახლა და მოსახლეობამ ახლა აბდექი და უკვე ზოგმა მეცხოვრობას მიყო ხელი საქონელი ახლა მთარში ცხოვრობდა და საქონელი არ ყავდა ხოძნელი არის სომხები, უკრაინელები, ოსები, ბერძნები და ვართ მეგობრულად ხო გეუნებით ან წელი ცხოვრება 48 წლი და მიც მოვიდა დასახლდა ცხოვრობ მეზობლობაში ყველაფერი სხვა ძალიან კარგი ურთიერთობები გვაქვს ერთი მეორეში ცხოვრობ აქა ну жарит итвалу 40 წელიწადი ცოტა მეტი ერთი 3 წელიწადი მუშაა აქა გასაკეთებ რუშიკად მუშაობ ჩი მეორე და მე ბაბშები ერთი საბერძნეთში ერთი უკრაინაში და ამდენი ომი გაიარა საქართველოში და არავინ არ მიდგა რომ წადი აქედან მიხარია რომ მოვდივარ აქა მიხარია